საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო არჩევნების გაყალბებისა და ამომრჩეველთა მოსყიდვის ნებისმიერ მცდელობასთან დაკავშირებით ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკას გააგრძელებს. ამის შესახებ დღევანდელ ბრიფინგზე ეკას ზღულაძემ განაცხადა. ზღულაძემ კომენტარი გლობალი სანტანების დაყადაღებაზეც გააკეთა და აღნიშნა, რომ ამას მედიის ხელმისაწვდომობასთან საერთო არაფერი აქვს. საქმე ეხება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების მქონე პირის მიერ საკუთარი პარტიის წინასაარჩევნო აგიტაციის ფარგლებში ამომრჩევლების მოსყიდვას, რაც დანაშაულია და კანონით იჯდება, განაცხადა და შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტებს დღეს. იმიტომ რომ ეს ინსტიტუტები ემსახურება მათ. გუშინ პოლიცია სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე ამორჩევლის მოსყიდვის სავარაუდო ფაქტზე გამოძიების პროცესში დროებით დააყადაღა დასაწყობებული სატელიტური ანტენები. ამ საქმეს არაფერი არ აქვს საერთო მედიის ხელმისაწვდომობასთან ან რაღაცამ დაგვართემებთ. საქმე ეხება ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამბიციების მქონე პირის მიერ კონკრეტული პარტიის წინასაარჩევნო აგიტაციის ფარგლებში კონკრეტული ამომრჩევლისთვის კონკრეტული მატერიალური ქონების უფასოდ გადაცემას, შესაბამისად ამომრჩევლის შესაძლო მოსყიდვას, რაც არის დანაშაული.